ესე. მაიცა. რა იყო ბიჭო, რას ბაზრობდი თამდე? რას ბაზრობდი და ასფალტიც მოვიდა. თათო, მოდი აბა ერთი აქა. რა მოვიდა? რა გვქნიან თუ რამეს? დათო, ჭკვიანი კაცი ხარ. რინას გაჩუქებს ბიჭო? თუ არ დააქვს. რა იყო რა, რა უნდოდა? თქვი რა ბოლო-ბოლო ამოიღე ხმა, რა ასფალტი მოვიდა? თქვი რა ბოლო-ბოლო, რა დაესწრე ნახე ძმაო. აბა. ხაჯი რა ყველაფერი რა გამიტრაკე საქმე. კაი, ჰა გამომართე. რა ხდება და აი ეს ნახე. აბა შენც ანახე ძმაო. აი ამ კლიენტის თემაში 20,000 მანეთს იძლევიან. როგორია? აჰა, აბა აიღე. ასფალტსაც დავაგებ და სხვა რამებისაც დაგვრჩება. კი მაგრამ ქურდებთან რატომ არ მივიდე? ან ძაღლებთან? ხო, ეგენი ხო 20,000 მანეთას ვისაც გინდათ ცოცხლად შეჭამენ. აქ რაშია იცით საქმე? აი ეს კლიენტი პროკურორის ძმაა. ეხლა დაფიქრდით. რამე რო იყოს, მაგას რაში აწყობთ? პროკურორთან აწრაშენის გაფუჭება. ეგრე აზრით ძმაო. ხო, მაგრამ ჩვენ რა გვაწყობს რომ? ეგენი ბიჭო მაგათ არ ენდობიან, აზრზე მოდით. მაგათ ძმა შეიძლება სულად ჩაუშვან იმ პროკურორთან, გული რომ მოუგონ. ეგ მართალია. ჩვენ სულ სხვა ხალხი ვართ ძმაო. ჩვენ სანდო ხალხი ვართ. ჩვენ არ ვარ. და ისე რა სიტყვით, ა? 20,000 მანეთი მაინც ძალიან ბევრი არ არის. ჰა? ხო, მაგრამ აქ ერთი მთავარი პირობაა. აი ამ ტიპს ცოლი მოყავს და თავის ქორწილში უნდა გაიტანოს. იმენად თავის ქორწილში. თავის ქორწილში, შიტო? აბა? რა არის იცით? მე მგონი ეს არ არის ხელიდან გასაშვები საქმე. მაგრამ მე ჩემი პირობა მაქვს. მე თუ წამოვედი იმ 20,000-დან 2000 ჩემთვის. ნო. მაგერ ხალხია და გადაწყვეტე. რაზეა ლაპარაკი? ლიჩნად მე არაფერი არ მინდა. აბა რატო არც მე არაფერი არ მინდა, ლიჟბი ავაწყოთ რა ეს პროფილაქტიკა. განეჩნდა. მეც არაფერი არ მინდა ძმო. ამ რიგზე იმიტომ მივდივარ, რომ ეს საქმე ცოტა წინ წავიგდოთ. მაიცა რა. მე რა არ მინდა რომ დავიწყოთ დროზე. მაგრამ მე ჩემი გითხარით ძმაო. ამ საქმიდან 2000 მანეთი მე მინდა ჩემთვის. ძმები ხართ? ხართ. გამიგებთ? გამიგებთ. ვა! ნახეთ, ვინ მოდის? ირაკლ, გამოვიშვი? აბა სექტემბერში გამოდის. სექტემბერი, აბა, რა არის? ვა! ძმა! რა ხარ, ბიჭო?.